Путинის идеологиის მოწინააღმდეგე ორი აქტივისტი დღეს საკუთარ უსაფრთხოებაზე საუბრობდნენ. Რუსეთის ლიბერალური პარტიის თავმჯდომარე ერთ-ერთია, რომელიც რუსულ რეპრესიებს გამოეკცა, თავი თბილისში აფარა, თუმცა მას აქაც ეძებენ. ეფესპეს დავალებით მის შესახებ დოსიეს რუსი ჟურნალისტები აგროვებენ. იაროსლავ კონკევის გადაადგილების მარშრუტით რენტივის ჟურნალისტი დაინტერესდა. Путинის идеოლოგი და ფავორიტი ჟურნალისტი საქართველოში 4 დღის წინ რუსული სპეცსამსახურების დაკვეთით ჩამოვიდა. Пирада чем сейчас ахеб информации смотрят, чем с политикур сакмиану басука ушердеба. А метабзет сар чем ну дахал проект вам заде. Ромелит хмис мит семис процессис объекту робасу зумел ковсрат квамда ест крем сарат ховста чунс гаса шау вод пола персакетепс. Пропаганда сарцеле бенда койбиан титкос соросиан сахом цифо департаменте гуапинансе. Сам тау робот телевизия биса шоле бит срун наратив скмиан да гуабрале берон да савле фит да пинасе бит русетис дам ховат стивоб. Трат квамда ест цина сар чем ну кмеде бебия. Ам кола присукан сам тау робот телевизис хемзуане лепит ганам. Олам каргади цисом русетис хели суплебам куле лепис гамокзаунда чеутлия. Кремли политикури оппоненте бис ганат гуребас рогорц квехни шигни тасеве мис гаре тат стивовс. Кушиндели инциденти чем твис залиям дзиме и хорад ганес адамияне би конкретува чеми сурати дадиоден. Медзебнен баревшим кит хуобден да чеми шемо савле бит интересте боден. Ахал гада су бина шицки момакнес. Пикробром мат информация вигаца мияцода. Румелиц дрода дро митфал туалепдам. Эшей злеба дазвервис царомад генели. Ян тундац прорусули განწყობის მქონე ადგილობრივი ჟურნალისტიც იყოს. Რუსი პროპაგანდისტი ჟურნალისტის კიდევ ერთი სამიზნე ვლადიმერ პუტინის მოწინააღმდეგე აქტივისტი ანტონ მიხალჩუკია. ფონ თავისუფალი რუსეთის ექსპერტი, პირველი სამოქალაქო აქტივისტია, რომელიც რუსეთიდან მის მიმართ განხორციელებული რეპრესიების გამო წამოვიდა. პუტინის პოლიტიკა მას ლიბერალური განწყობები არ აპატია. სპეცსამსახურების წარმომადგენლებმა მიხალჩუკს დანაშაული უმძიმესი მუხლით შეუკერეს და თქვეს, რომ აქტივისტი უცხო ქვეყნის ლიბერალურ ორგანიზაციებთან თანამშრომლობდა. Რუსეთის დედაქალაქიდან გამოქცევის შემდეგ მას პუტინის დავალებით უკვე თბილისშიც ეძებენ. Არჩევნების წინ სურთ, რომ პროპაგანდული სურათი შექმნან, თითქოს დასავლეთი ამერიკა ან ხადარკოვსკის ფონდი გვაფინანსებს. მოიფიქრებენ და შეეცდებიან ჩვენგან სახელმწიფო მტრის იმიჯი შექმნან. 2019 წელს უცხო ქვეყნის ორგანიზაციებთან თანამშრომლობის ბრალდებით ჩემს წინააღმდეგ გამოძიება დაიწყო, რაც მძიმე დანაშაულია და რამდენიმე წლით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ქვეყანაში არსებული რეპრესიების უკან, რა თქმა უნდა, კრემლი დგას და ოპოზიციური აქტივობების ჩახშობას ცდილობს. საქართველოს მთავრობისაგან ჩვენი უფლებების დაცვას ველოდებით. ხელი უნდა შეუშალონ საქართველოში პროპაგანდისტების შემოსვლას. ამ ადამიანებს კიდევ უფრო მკაცრი ნაბიჯების გადადგმა შეუძლიათ, როგორც თუნდაც ფიზიკური ან ფსიქოლოგიური ძალადობა. ამ ადამიანებს არანაირი კანონი არ აშინებთ. თუ მსგავსი შემთხვევები მოიმატებს, იძულებული ვიქნები უფრო მკაცრ ზომებს მიუმართო და თავი დავიცვა. Руси журналистები მოსკოვიდან გამოქცეულ აქტივისტებს და ოპოზიციის წარმომადგენლებს თბილისში ყველგან ეძებენ. ისინი კვების ობიექტებში თანამშრომლებს, მათ ფოტოებს აჩვენებენ და მათი გადაადგილების შესახებ ინფორმაციას ითხოვენ. რენტივის ჟურნალისტები დღეს არსად გამოჩენილან. ქართული მედიის აქტიურობის შემდეგ საკუთარი ხელმძღვანელისგან დირექტივა მიიღეს, რომ დროებით არეაქტიურად. ჟურნალისტების და პროდიუსერის მიმოწერა გუშინ მთავარი არხის კამერამ დააფიქსირა. რენტივის რეპორტიორი საკუთარი საქმიანობის გამო 5 საათი ის განმავლობაში გასულ ღამეს პოლიციის განყოფილებაშიც იმყოფებოდა. კრემლის პროპაგანდისტი ჟურნალისტი მარია კოლენკოვა რუსი ლიბერალი აქტივისტების შეტყობინების შემდეგ დაკითხეს. თუმცა სამართალდამცველებმა მას პოლიციის შენობა ჩუმად დაატოვებინეს და მასთან გასაუბრების უფლება ქართულ ჟურნალისტებს არ მისცეს. რენტევეს ჟურნალისტი კაფეში ჩემს მაგიდასთან დაჯდა. ვიფიქრე, რომ ადგილები არ იყო, თუმცა როდესაც შეკითხვების დასმა და გადაღება დაიწყო, ასევე იაროსლავ კანვეის სახეთ მეკითხებოდა, მივხვდი ვინც იყო. აინტერესებდა საცხოვრობდა, რა საქმიანობდა და შემოსავლის რა წყარო ჰქონდა. მას შემდეგ, რაც შემგან უარყოფითი პასუხი მიიღო, აგრესიულად იქცეოდა. ბარის თანამშრომლებმაც მითხრეს, რომ სურათებით დადიოდა და კონკრეტულ ადამიანებს ეძებდა. დარწმუნებული ვარ, ეს ყველაფერი რუსეთში სამკვირაში გასამართ არჩევნებს უკავშირდება. ეს სამთავრობო პროპაგანდაა. აგენტების გამოგზავნა მომავალშიც გაგრძელდება და აუცილებელია ამ ყველაფერზე კონტროლი დაწესდეს. ვიმედოვნებ, რომ პოლიცია მომხდარ შესაბამის შეფასებას მისცემს და სერიოზულად მოეკიდება. საქართველო ჩვენთვის იმ ქვეყნების სიაში შედის, სადაც თავს უსაფრთხოდ უგრძნობთ. თუმცა ის, რასაც რუსეთიდან გამოვეკეცით, თუ აქაც გაგრძელდება, ეს იქნება მანიშნებელი იმისა, რომ საფრთხე გვემუქრება.
Известия Тарентеве Сакатолоши Чамуслозе информациям конда дарцмне були вигавиром дзебнес да гуцгабнен да садац ми видоднен баши мати мослы шесахебац уцепшемат гобинес. Танам шромлабмац митхвесром вигац гого суратебс да адарабда да русул репрессиебс гамок цеули адамияне би шесахеб китхулоб да. Адамияне бсад уэм даром блогери иго тунца ашкара цхамизе зебих конда. Ашкара аром рентевес хемдуанелабис пират давалеба сасрулеб да. Ам адамияне бис мизани оппозициюри партии წარმომადგენლების წინააღმდეგ ცრუ ინფორმაციების გავრცელება და საზოგადოების სიცრუეში შეყვანაა, განსაკუთრებით კი წინა საარჩევნო პერიოდში. დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში უფრო გამოცდილ აგენტებს გამოუშვებენ, რაც კიდე უფრო დიდ პრობლემებს შექმნის. პოლიციისგან ველოდები, რომ ეს ადამიანები საქართველოს კანონის წინაშე შესაბამისად აგებენ პასუხს და დაიშჯებიან. მზად ვარ ამ საქმეს ბოლომდე მიყვე. Რუსი ჟურნალისტები, რომ თბილისში საკუთარი პროფესიული მოვალეობის შესრულების მიზნით არჩამოსულან, კარგად იციან პუტინის მოწინააღმდეგეება. Პროპაგანდისტული მედია საშუალებების წარმომადგენლების ძირითადი მიზანი ეფესპეს დავალების შესრულებაა. რუსული სპეცსამსახურები მათგან ყველა იმპერიის გაშავებას ითხოვს, რომლებიც ღია დაპროტესტებენ პუტინის მართველობის რეპრესიულ და ძალადობრივ პოლიტიკას. ფონ თავისუფალი რუსეთის ერთ-ერთ დამფუძნებელს იგორ კუროპტევს ახლა მთავარი შეკითხვა საქართველოს ხელისუფლებასთან აქვს, როგორ შემოუშვეს ქვეყნის ტერიტორიაზე ეფესპეს მისიით პუტინის ფავორიტი ჟურნალისტები. Ვიმედოვნებ, რომ პოლიცია ამ საქმეს სერიოზულად მიუდგება. Რუსულ პროპაგანდულ არხებს კი ვურჩევ მსგავსი ქმედებებისგან თავი შეიკავონ და თავიანთი აგენტები საქართველოდან გაიყვანონ. საქართველოს ვურჩევ, რომ საქმეს სერიოზულად მიუდგნენ და რუსი პროპაგანდისტებისა და კრემლის წარმომადგენლების საქართველოში შემოსვლა შეზღუდონ. Ფიქრობ, რომ რუსი ჟურნალისტები საქართველოში ყოველთვის იყვნენ. ისინი დაზვერვისთვის ინფორმაციას აგროვებენ და კონკრეტულ დავალებებს ასრულებენ. ამ ყველაფრის უკან რუსეთის სამხედრო დაზვერვა კაგები და დაინტერესებული სპეცსამსახურები დგანან. ასევე არ გამოურიცხავ, რომ საქართველოში კოორდინატორები ცხავდეთ. Რუსი ჟურნალისტების საქართველოში ჩამოსვლის ფაქტზე უმწვავესი შეფასება აქვთ ქართულ პოლიტიკოსებს. ოპოზიციის ლიდერები საგანგაშოს უწოდებენ ოცნების ხელისუფლების დუმილს პუტინის პროპაგანდისტების თბილისში ვოიაჟის გამო. მეტიც ბიძინა ივანიშვილის ოპონენტები ამბობენ, რომ ქართული სპეცსამსახურების უმოქმედობა ეცვა ჩენს, ხომარ მოქმედებენ რუსეთთან შეთანხმებით. Ეს ნიშნავს ძალიან მარტივ ფორმულირებას, რომ საქართველოს ხელისუფლება აქტიურად თანამშრომლობს რუსეთთან. რუსეთს აქვს ძალიან აქტიური და ნოკიერი ნიადაგი საქართველოში, მათ შორის სხვადასხვა ინფორმაციების მოსაპოვებლად ყველა იმ ადამიანის, ვისაც საქართველო იქცა თავშესაფარად, მაგალითად დიქტატორული რეჟიმების გამოქცეული ადამიანები, და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს ადასტურებს იმას, რომ რუსეთის დაზვერვის სამსახურები და სუსტი თანამშრომლობენ რუსეთის პროპაგანდის ორგანოების წარმომადგენლების საქართველოს შემოსვლა და თავისუფლად გადაადგილება, მით უმეტეს თუ საფუძვლიანი ეჭვობა, რომ ისინი სპეცსამსახურების დავალებას ასრულებენ, არის დაუშვებელი და სრული საფუძველი და ვალდებულებაც აქვს პოლიტიკური ჩემი აზრით ხელისუფლება საქართველოსი, რომ მათი დეპორტაცია მოახდინოს. მაგრამ პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი ხელისუფლება და მისი სპეცსამსახურები პოლიტიკური ხელმძღვანელობა მათი თანამშრომლობს ჩვენს გარე მტერთან, ჩვენი ქვეყნის შიგნით, და ამის უამრავი მაგალითი გვაქვს. ჩვენ ვართ ღია სახელმწიფო, ჩვენი უპირატესობა, მათ შორის რუსეთის რუსეთთან მიმართებაში არის ის, რომ ჩვენ ვართ ღია სახელმწიფო, ღია საზოგადოება. თუ არის ჩამოსული ჟურნალისტი, თუ კი ის ღია წყაროებით ინფორმაციას მოიპოვებს, ამაში მე ცუც ვებს ვერ ხედავ. რუსეთის სპეცსამსახურების დავალებით საქართველოში რუსი ჟურნალისტების ვიზიტის ეს პირველი შემთხვევა არ არის. რამდენიმე კვირის წინ თბილისში იმყოფებოდა კომსომოლსკაია პრავდას რეპორტიორი დარია ასლამოვა. მიუხედავად იმისა, რომ ის საქართველოს ოკუპაციის აქტიური მხარდამჭერია, საზღვრის გადმოკვეთა არ გაჭირვებია. ასლამოვა რუსეთ-საქართველოს შორის ყველა საომარ კონფლიქტს რუსული პროპაგანდით აშუქებდა, რა გზას გამოიყენებს ახლა ქართული ოცნების მთავრობა რენტივი ჟურნალისტების წინააღმდეგ უცნობია. პუტინის ფავორიტი პროპაგანდისტები მასალებს მოსკოვში გადასაგზავნად ისევ აგროვებენ.